გოლებიც გააქვს და განსაკუთრებით გამოირჩევა საგოლე პასებით. ნახოთ ეს ჯარიმა. Კარში დარტყმას აპირებენ. სტუმრები და მაგარი გოლი. 1-0 ტორპედო დაწინაურდა ფანტასტიკური დარტყმა ჯარიმიდან მე-17 წუთზე გაიხსნა ანგარიში. Ძალიან მაგარი გოლი გამოუვიდათ ქუთაისელებს შოვნაძე. Კადრში ნახავთ ახლა ამ ეპიზოდს განმეორებით. Საკმაოდ შორიდან იქნა ეს სტანდარტი შესრულებული და ლაშა შერგელაშვილის უძლიერეს დარტყმას შოვნაძემ ვერაფერი მოუხერხა. Uf, რა გაისროლა და აგვიანეც ოტარეაცია შოვნაძემ. Ძალიან მაგარი დარტყმა გამოუვიდა შერგელაშვილს და 0-1 ტორპედო დაწინაურდა, რაც ლოგიკურია პრინციპში, უფრო აქტიურად შეხვედრის სტარტზე გამოიყურებოდნენ. Torpedoelebi sore. Ძალიან შორეული დარტყმით. Ხო ნაბიჯი გადადგა შევანაძე. Ხო, იმიტომ რომ ბურთმა მო